შემოუერთდი საჩემპიონო ტალღას კრისტალბედზე. ითამაშე რაც გინდა. დააგროვე გათამაშების ბილეთები და მოიგე 22 უახლესი Range Rover-იდან ერთ-ერთი ყოველდღე. კრისტალბეტი, მუდამ ნომერი პირველი. რაღა თქმა უნდა ვაჩუქოთ ახალ-ახალი Range Rover Evoque, ამჯერად წითელი ფერის მომხიბვლელი ავტომობილი, რომელსაც თქვენც ხედავთ და შევუდგეთ საქმეს და გამაბედნიეროთ. წითელი შავში. ევროპის ჩემპიონატის ბოლოსკენ მიდის უკვე, გუშინ კაი თამაშები ნახეთ, დღესაც ძალიან მაგარ თამაშებს ნახეთ, ჩვენ გათამაშებას ქვია საჩემპიონო ტალღა, რომელიც მიდის და მიდის და ჯერ პიკზე ვართ, იმიტომ რომ მე-18-ია, ჯერ კიდევ ბევრი დაგვრჩა. ბევრ ადამიანს გავახარებთ, კარგ ფეხბურთსაც უყურებთ. დღეს ინგლისი, უკრაინა, მერე დანია, ჩეხეთი, რა მოხდება კაცმა არ იცის, პროგნოზების კეთება აღარ შეიძლება თანამედროვე ფეხბურთში. ესეა. ყველა მისწავლა ფეხბურთის თამაში, ბურთი მრგვალია, როგორც ამბობენ, თუმცა დიმიტრი, ჩვენ რაც ზუსტად ვიცით, ეს ის არის, რომ დღეს აუცილებლად გავაბედნიერებთ ერთ-ერთ თქვენთაგანს. ამისათვის კი თქვენ კვლავ უნდა დააგროვოთ გათამაშების ბილეთები, ითამაშოთ აბსოლუტურად ყველა თამაში, რაც კრისტალბეტზე არის. ამ შემთხვევაში გროვდება თქვენი ბილეთები და გაქვთ შანსი მოიგოთ Range Rover Evoque და ამავდროულად 13 ივლისს დაგებრუნდებით გრანდიოზული აქციით და გათამაშებით, სადაც გათამაშდება ავტომობილების ავტომობილი, მეფე Lamborghini. ასე რომ ერთ-ერთი თქვენთაგანი იქნება, რაღა თქმა უნდა, ძალიან იღბლიანი, თუმცა არანაკლებ იღბლიანი იქნება დღევანდელი გათამაშების გამარჯვებული. მეფეზე რა თქმა უნდა შეგეკამათებიან, იმიტომ რომ ჩოგბურთის მეფე ვინ არის კამათობენ, ფეხბურთის მეფე ვინ არის კამათობენ, ავტომობილების მეფეზეც შეგეკამათებიან. ეგეც არის მართალია. წავიდა. 5 5 5 6 1 6. ბოლო სამ ციფრს არ ვასახელებთ. ვნახოთ ვის გაუღიმებს ფორტუნა, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ბილეთია დოლურაში ტრადიციულად მოთავსებული და ერთ-ერთი თქვენთაგანი ძალიან გახარებული იქნება დღევანდელ დღეს დიმიტრის დახმარებით. მე დიდად ეხლა წითელი რო დავინახე, ვითომ მე რაღაცა არ მომეტ, მაგრამ მივეჩვიე შავებს თორე ძალიან ეფექტურია. წითელიც არ არის რაღაცა აი რაღაც ბორო რაღაცა გამარჯობა. მოგესალმებით. როგორ ბრძანდებით ქალბატონო? გამიხარდა. რომელი ხართ? დიმიტრი ვარ რობოლაძე. და ნინია ჩემს გვერდით გოგიჩაიშვილი. დიმიტრი ვარ რობოლაძე. საჩემპიონო ტალღიდან გირეკავთ. კარგა არ არა. ხო, დღეს გადავწყვიტ თქვენ რა ქვიათ? დიანა. დიანა, დღეს დილით გავიღვიძეთ ყველამ და გადავწყვიტეთ დიანას დავურეკოთ და ვეღადაოთ პირდაპირ ეთერიდან ხო. სადა ხართ? რავი, სავაჭრო ცენტრში. აა, სავაჭრო რის ყიდვას აპირებთ ქალბატონო დიანა სავაჭრო ცენტრში? რაღაცა კარგი ტანსაცმელები. გადამიწყვეტია. ტანსაცმელები. ისე რომელი ფერია თქვენი საყვარელი ზოგადად? როგორ? თქვენი საყვარელი ფერი რომელია? ჩემი საყვარელი რა ვერ ფერი, ფერი, ფერი. ფერი? შავი. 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 აი, აი, შავი. შავს უხდება სხვათა შორის წითელი სტენდალი და ამბავი. ტუჩ-თასხში შავი ხო არ გეყვარება, წითელი გეყვარებათ, არა? შავიც არის. მე მეხმარობ. მაგრამ მე მგონია რომ წითელი ხო მეღადავებით. არა, ადამიანო, რას გეღადავებით? საჩემპიონო ტალღა ხო იცი კრისტალბეტის გათამაშება? რა ადამიანმა იცის ევროპის ჩემპიონატს უყურებთ ევროპის ჩემპიონატს ფეხბურთში? დიახ. ვის გულშემატკივრობთ? აი, მე არ ვიცი დამებნეება ყველა. არა, ისე მაინც მაკედონიას არა დარწმუნებული. აბა დიანა, კარგად დაფიქრე და გვითხარი. რა მაინტერესებს? ვისთან ერთად ხართ მანდ? აი მე ხა ვარ გარეთ გამოვედი, ვერც დაგელაპარაკე. მომისმინე, მარტო ხართ დიანა თუ ვინმესთან ერთად? არა, მარტო არ ვარ. დაჯექი, სად დაждები ხარ? აი იქნება სკამი მანდ, რა ვიცი ეხლა. ცენტრის გარეთ იქნება სკამი. აი დიანა ემზადება. დიანა! ქალბატონო დიანა. ცოტა უნდა გაწვალოთ დიანა. მაინც არ გვითხრა წითელი ტუჩსაცხი უყვარს თუ არა? წითელი ტუჩსაცხი დღეს არ გაგიმართლ, ხო, წითელი ტუჩსაცხი გიყვარს თუ ადამიანმა? წითელი ისა, ტუჩსაცხი. ალო. ვაიმე არ უნდა უთხრა. დიანა, აბა დამშვიდი, წითელი ტუჩსაცხი თუ გიყვართ, წითელ ფერთან როგორ ხართ? გავიგეთ რომ შავი გიყვართ და წითელთან როგორ ხართ? წითელთან? აბა, კარგად დაფიქრდი, წითელთან, კი, წითელთან. კარგად. კარგად. მადლობ, კარგად. ისე დიანა, რამდენად იღბლიანი ადამიანი ბრძანდებით? ჩვენ კი ვიცით, რომ ძალიან იღბლიანი ხართ, მაგრამ ზოგადად ისე თქვენ როგორ თვლით თქვენ თავს? ხართ იღბლიანი ადამიანი? არ ვიცი, არა, არა მგონია. მგონი არა. როგორ, რა გჭირს კი მაგრამ რა რა მოგივიდა, ვერ გავიგე. ვაიმე და კარგი, მომისმინე ეხლა. გისმენთ. დიანა, თქვენ მოიგეთ წითელი ფერის Range Rover Evoque! გილოცავთ! ცოტა ხარ გოგო. დიანა არის სავაჭრო ცენტრის გარეთ, აღნიშნავს თავის არ ნახულ მაგ. დიანა, მე მგონი სავაჭრო ცენტრში დაბრუნება და რაღაცის შესყიდვა აღარ გჭირდებათ, იმიტომ რომ საოცარი სიურპრიზი მოიგე. იყიდე როგორ იცი, აი შავი წითელში სათვალეები რო არის ჩარჩოში, რაღაცა ცოტა შავიც იყიდე, წითელი ფეხსაცმელი იყიდე რაღაც, იმიტომ რომ ჩაჯდები ძალიან მოუხდება. დიანა, აბა ვისაურეკავთ პირველს. მე ვარ მართლაც. აი ცუდად მართლა ცუდად არ გახდე ეხა. დაცვასთან მიდი თუ ხარ წყალი დამალევინე თქო. ვაიმე თქვენ გაიხარეთ. აი თქვენც გაიხარეთ. ეხლა პირველი ვის გააგებიებ მაგ ამბავს? მადლობა, აი ძალიან დიდი მადლობა, უღრმესი მადლობა. თან სხვათა შორის გათამაშების დაწყებამდე ვთქვი, რომ ეს წითელი ავტომობილი ზუსტად ქალბატონებისთვის არის თქო, იმიტომ რომ იმდენად მოუხდება. ვაიმე გაიხარეთ. ძალიან მოგიხდებათ ქალბატონო დიანა, უმაგრესი და ულამაზესი ავტომობილი კრისტალბეთისგან თქვენი გახდა, გილოცავთ და სულ მწვანეზე. აბა ჰე და აბა ჰო. ნახვამდის დიანა, კარგად იყავ. ნახვამდის. რაღაცნაირად უხარ. არა, თან ცუდად იყო, თან კარგად იყო. თან კარგად იყო, თან ცუდად, თან კარგად. ნელა-ნელა წავედი ჩვენ, ხვალ დაბრუნდებით ისევ, გაუმარჯოს როგორ ახარ, წავედი ნახვამდის ხვალამდე კარგად. აბა ჰე. კრისტალბეთთან ერთად, აი ყოჩაღ დიანა, ყოჩაღ დიანა, ყოჩაღ დიანა. შემოუერთდი საჩემპიონო ტალღას კრისტალბეტზე. ითამაშე რაც გინდა. დააგროვე გათამაშების ბილეთები და მოიგე 22 უახლესი Range Rover-იდან ერთ-ერთი ყოველ დღე. კრისტალბეტი, მუდამ ნომერი პირველი.